ქედის მუნიციპალიტეტის 2011 წლის ბიუჯეტის ხარჯვის მიზნობრიობის შესწავლას მოითხოვს არასამთავრობო ორგანიზაცია კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი. მერაბ ღოღობერიძის დაინტერესება მასაჟის ფუნქციით აღჭურვილმა სკამმა გამოიწვია, რომელიც ქედის ყოფილმა გამგებელმა ღოღობერიძის ინფორმაციით საბიუჯეტო ხარჯებით 550 ლარად შეიძინა. არასამთავრობო ორგანიზაციის ინფორმაციით 2011 წელს სულ სკამების შესაძენად ქედის მუნიციპალიტეტში 9490 ლარი დაიხარჯა. ბრალდებას მუნიციპალიტეტის ყოფილმა გამგებელმა ირაკლი ბარამიძემ უპასუხა. მისი განცხადებით მერაბ ღოღობერიძის პრეტენზიები აბსურდულია. სავარძელი კი თვითღირებულებაზე გაცილებით ნაკლებად არის შეძენილი. მასაჟის ფუნქციის შესახებ კი მას ინფორმაცია საერთოდ არ ჰქონია. 2011 წელს ქედის მუნიციპალიტეტის გამგებლობამ შეიძინა 53 სკამი, აქედან დაიხარჯა 9490 ლარი. ერთ-ერთი სკამთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, დაგვაინტერესა რომ ეს იყო 550 ლარიანი, რომელიც ქედის მუნიციპალიტეტის გამგებელი ნაციონალური მოძრაობიდან, რომელმაც შეიძინა ერგო წილად 18 სახის კომბინაციას აკეთებდა. ეს არის მასაჟორის სკამი. არ შეიძლებოდა რომ ქონოდა მუნიციპალიტეტის გამგებელს, რომელსაც უამრავი პრობლემა არის ქედის მუნიციპალიტეტი იყო და არის ქედის მუნიციპალიტეტის გამგებლობაში. თქვენ გავიგერო იმ სავარძელს, რომელიც ჩვენ დროს არის შეძენილი და მეც მახსოვს 550 ლარი არის ვარქსები გადახდილი. როქონია ეს ფუნქცია რომ რაღაც მასაჟები, მე უფრო მეტი შემიძლია ვთქვა, ღოღობერიძემ კარგად გადაამოწმოს, იქნებ მაცივარიც კი აქვს იმ კრესლოს, რომელიც ჩემს მიერ არის შეძენილი. არაფერი სხვა კომენტარს ნამდვილად ვერ გავაკეთებ ამაზე.